ეკონომიკის საომობით მე მოვისმინე ბატონი პრემიერის განცხადება. Принципში აქ იმისთვის პირდაპირ გეტყვით, რომ იმისთვის არ მოვსულვა, რომ კომენტარი გავაკეთო ბიძინა ივანიშვილის განცხადებაზე ან თინახიდაშვილის განცხადებაზე. მე ასევე მოვისმინე ბატონი არჩილ გლუაშვილის დღევანდელი გამოსვლა და მე მინდა დავაზუსტო, ანუ მან ძალიან ბევრი უზუსტოები გამოეპარა, თუ შეგნებულად იყო გაკეთებული, არ ვიცი ახლა ბატონმა არჩილმა რატომ გააკეთა ეს, მაგრამ რაც შეეხება დაუბრუნდა თემას, რაც შეეხება ბატონ ბიძინას, მას აქვს სრული უფლება მოითხოვოს ამ საქმის გადახედვას, ურჩიოს უბრალოდ პროკურორს, რომ გადახედოს საქმეს. ბუნებრივია, ბატონი არჩილი ან გაითვალისწინებს ან არ გაითვალისწინებს ამ რჩევას. მაგრამ რაც შეეხება მის განცხადებას, სადაც ის აცხადებს, რომ 100%-ით ვიდეოკადრები ჩვენ მოგვაწოდა ბედუკაძემ, ეს არის უზუსტობა, ძალიან რბილად რომ ვთქვათ, და მე მინდა დავაზუსტო, რომ 100%-ით კადრებს ვერ მიაწვდიდა ბედუკაძე იმ დრო, 100%-ით კადრებს არ ფლობდა. პრაიმ ტაიმის სტუდიიდან გაკეთდა, ჩვენ გავაკეთეთ ბრიფინგი, გავსურთ ხომ? ვაჩვენეთ აპარატურაც, ვაჩვენეთ კამერაც, ვთქვით, რომ მეორე დღეს მასალას სრულად გადავცემთ პროკურატურას და გადავეცით, აი მაშინ იყო. კი, ღილი, კი ბატონო, ეს ჩამწერი ღილი, რითაც გადავიღეთ კარანტინის კადრები. და ასევე, რა თქმა უნდა, 100%-ით მასალა ვერ იქნებოდა მოწოდებული პროკურატურაში, ვინაიდან კარანტინის კადრებს ბედუკაძე არ ფლობდა და არანაირ კავშირში არ არის კარანტინის კადრებთან. ასევე ბატონმა არჩილმა ბძანა, რომ 2011 წელს ბედუკაძემ გადასცა ეს კადრები. მე უბრალოდ მინდა დავსვა კითხვა, რატომ უჭირს ბატონ არჩილს პირდაპირ თქვას, ვის გადასცა, რა გააკეთა იმ ხალხმა? თუ კი ერთი ადამიანის წვლილს თქვათ ვაფასებთ, რატომ ვუკარგავთ სხვებს იმ წვლილს, რაც მართლა შეიტანეს ამ საქმეში და რაც გააკეთეს? ეს ერთ იმ ხალხის გარეშე ბუნებრივი არაფერი არ იქნებოდა. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ბედუკაძის როლზე ამ საქმეში, ჩემი შეფასებით ეს არის ჩვეულებრივი, ესე ვთქვათ, ანუ მისი წვლილი არც მეტი და არც ნაკლებია სხვაზე, იმიტომ რომ ეს იყო ერთი ჯაჭვი. როდესაც ჩვენ ამ ოპერაციას ვგეგმავდით და ვახორციელებდით, ამ ოპერაციაში მონაწილეობდა დაახლოებით 8 კაცამდე, აქაც საქართველოში და ბელგიაშიც. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველა იმ ადამიანის როლი არის ერთნაირი, ასე ვთქვათ, წვლილი ამ საქმეში არის ერთნაირი და არ შეიძლება ვთქვათ, რომ ვიღაცამ მეტი გააკეთა, ვიღაცამ ნაკლები გააკეთა. ასევე მე მინდა ვკითხო ბატონ არჩილს, რატომ არ ახსენებს კარანტინის კადრებს, როდესაც საუბარი მიდის ჯალათებზე? ბუნებრივია, რომ აქ საუბარი არ მიდის მხოლოდ ბედუკაძეზე, ანუ საზოგადოება არის აღშფოთებული, თუ რატო გამოუშვეთ, მარტო ბედუკაძეზე არ მიდის საუბარი, საუბარი მიდის ყველაზე. საუბარი მიდის იმ ხალხზე, ვინც აწამებდა და მეთქმეს არაფერი არ გაუკეთებია იმისთვის, რომ ეს წამება შეწყვეტილიყო, შემწვარიყო. ხოლო ბედუკაძემ, რა თქმა უნდა, წვლილი შეიტანა ამ საქმეში, ბუნებრივია, ამას ჩვენ არ დაუკარგავთ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უზნეოდ მოიქცა იმ გუნდის მიმართ, რა გუნდშიც თავიდანვე დაიწყო ამ საქმის კეთება, მაგრამ ჩვენ ზნეობრივი ხალხი ვართ. ჩვენ ასე თქვენ ნახეთ, რომ ქალბატონმა ირმა ინაშვილმა და ბედუკაძემ ჩაატარეს ბრიფინგი და იქ თქვეს, რომ ერთმანეთს პატიობენ, ასე ვთქვათ, თუმცა იმას რა ქონდა საპატიებელი, ნამდვილად არ ვიცი. გვინდა თუ არა ჩვენ, რომ დააკავონ ბედუკაძე პირდაპირ გეუბნებით, რომ მე პირადად ვთქვათ არ მსურს, რომ დააკავონ, სხვა არ ვიცი. უნდა დააკავონ თუ არა, ეს ჩემი კომპეტენცია არ არის და ამიტომ ამ თემაზე ვერ ვისაუბრებ. სასამართლომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, დასაკავებელია თუ არა, და რაც შეეხება სასამართლოს, მე მინდა ასე ვთქვა, რომ ძალიან ბევრი იმ სასამართლო სისტემიდან თვითონ არიან დასაკავებლები. უნდა ჩვენ თუ გადავხედავთ ჩვენს წარსულს, ანუ
ორი სამი ოთხი ხუთი წლის წინანდელ ამბებს. Ჩვენ მივხვდებით, რომ მე პირადად ჩემ პროცესზე შემიძლია გითხრათ, როდესაც მოსამართლემ პირდაპირ ტექსტით მითხრა, რომ მე ვარ ნოტარიუსიო, თქვენ მოილაპარაკებთ პროკურატურასთან, თუ ვერ მოილაპარაკებთ ეს თქვენი პრობლემაა, მაგრამ თუ მოილაპარაკებთ, მე დავადასტურებთ, რომ თქვენ მოილაპარაკებთ. მე ვარ უბრალოდ ნოტარი. ამას პირდაპირ ტექსტით მოგმობდა მოსამართლე. აქედან გამომდინარე, არ ვიცი, ამ თემაზე კომენტარს არ გავაკეთებ. არ ვიცი, მოელაპარაკეთ თუ არა. თქვენ ხართ ჟურნალისტები, თქვენ გამოიძიებთ ჩემს უკეთესად. ხო და ამიტომ რატომ არ არის აღნიშნული დავით აკობიას როლი ამ საქმეში? ანუ ყველა საუბრობს ციხის კადრებზე და ჩვენ 8 თვის განმავლობაში ვცდილობთ, რომ რამდენიმეულად სიმართლე მოვაწოდოთ საზოგადოებას. ანუ აუხსნათ, თუ როგორ გაკეთდა სამწუხაროდ ძალიან ბევრი მტრულად განწყობილი ძალა, ანუ ჩვენს მიმართ მტრულად განწყობილი ძალა არსებობს საქართველოში, არსებობდა და არსებობს დღესაც. მათ არ სურთ, რომ საზოგადოებამ იცოდეს სიმართლე. ისინი ყოველთვის ამ სიმართლეს ამახინჯებდნენ და აგრძელებენ კიდევაც ამახინჯებას. ამიტომ მე მინდა ვუთხრა საზოგადოებას, რომ ციხის კადრებზე, როდესაც ვსაუბრებ, არსებობს ორი არაერთხელ თქვით და ვიმეორებ, არსებობს ორი სხვადასხვა ჩანაწერი. ერთი არის წამების ფაქტები, სადაც ხელკეცხმარობენ, სადაც ცენა, ანუ უშუალოდ თქვათ სემს, ხო, ანუ ბედუკაძის ხმა ისმის, და არსებობს ასევე კარანტინის დაშლის კადრები, რომელიც გადაიღო დავით აკობიამ და ბედუკაძესთან არამედ კავშირში არ არის საერთოდ. და სხვათა შორის ყველამ კარგად ვიცით, რომ ზუსტად ამ კადრებმა გამოიწვია სისტემური კრახი. ეს კადრები რომ არ ყოფილიყო, ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდებოდა ბედუკაძეც და რა თქმა უნდა ბუნებრივია ჩვენც, მაგრამ ღმერთმა ასე ვთქვათ გადაგორჩინა, ჩვენ მივიღეთ კარანტინის კადრები და გადავრჩით. გისმენთ? იმედი მაქვს. მე არ მქონია შეხვედრა არჩილ ბილაშვილთან. რას უკავშირდება სიმართლე გითხრათ? არ ვიცი, ჯერ არ გვაქვს არანაირი ინფორმაცია და არც აზრი არ მიყალიბდება თუ რატო ხდება ასეთი რამ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ბატონმა არჩილმა ძალიან კარგად იცის თუ რა გაკეთდა, როგორ გაკეთდა აქაც ბელგიაშიც და რატო არ ახსენებს იმ ხალხს, ვინც უშუალოდ მონაწილეობდა ამ საქმეში და ვის გარეშეც უბრალოდ ვერანაირად ვერ მოხერხდებოდა არც ამ კადრების გავრცელება და არამხოლოდ გავრცელება. თქვენ უნდა რომ სწორად გაიგოთ, ეხლა მე არაერთხელ მისვამენ კითხვას, რომ თქვენ ქონდათ ბედუკაძემ მოგცა თქვენ ეს კადრები 2011 წლის სექტემბერში. კი ბატონო, ვაზუსტებ, მომცა არა, გამოვარტვი, ეს ერთი. დააზუსტეთ, რომ მომცა არა, გამოვარტვი, ეს ერთი. მე არა, მან მე მითხრა, რომ მას, ანუ მათ დაურიგეს კამერები 2010 წლიდან და იღებენ პროცესებს, რაც ხდება ციხეებში. და მე მეფთხოვე, თუ ეს საიდუმლო არ არის მაჩვენე და მე მეფთხოვე, თუ შესაძლებელი არის თქვათ, მე ამ კადრების ასლს გადავიღებ. ანუ ასე მოხდა. კი ბატონო. არა, ბუნებრივია, ანუ ჩვენ თავიდან არ ვიცოდით რა საკურველია. ჩვენ თავიდან არ ვიცოდით თუ როგორ უნდა მოგცულიყავთ. ჯერ ერთ მე არაერთხელ მაქვს ნათქვამი, რომ მე იმასაც კი ვფიქრობდი, ხო არ არის ეს პროვოკაცია ბედუკაძის მხრიდან? იმიტომ რომ იმას ბოლომდე არ მომდებოდი მაინც, მაგრამ ხომ არ არის ეს პროვოკაცია ბედუკაძის მხრიდან? იმიტომ რომ ეხლა ასეთი კადრების ქონა სახში იმ პერიოდში, ეს ჩათვალეს, რომ ატომური ბომბი გიდებ და არც დროს აფეთქდება. აქედან გამომდინარე, ვაზუსტებ მეთქი, რომ ეს კადრები არ მოუცია, ეს კადრები გამოვარტვით. ეს ბატონ არჩილის მისამართით ვამბობ. ასევე ვაზუსტებთ, რომ
ჩვენ ეს კადრები რომ ჰქონდა, მარტო ჰქონდა კადრების არაფერს არ ნიშნავდა, ზუსტად უნდა დაგეგმო რაღაც პროცესი და ზუსტად უნდა განახორციელო. თუ სადმე გამოგეპარება თქვა შეცდომა, ბუნებრივია, რომ სერიოზულ კრახამდე შეიძლება დავიდეთ, მაგრამ ჩვენ პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი მხრიდან შეცდომები ფაქტიურად არ არსებობდა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდებოდით, მაგრამ იყო რამოდენიმე ასე ვთქვათ შეცდომა დაშვებული ბედუკაძის მხრიდან, როდესაც ის უკავშირდებოდა არამხოლოდ უშუალოდ ამ პროცესის მონაწილეებს, არამედ სხვა ციხის თანამშრომლებს. თუმ გარდა გესმით, რომ ეს ტელეფონები ისმენებოდა, მაგრამ ჩვენ ასევე უნდა აღვნიშნოთ, იმ პერიოდისთვის იმდენად დარწმუნებული იყო ჩვენი უშიშროება იმაში, რომ გამორიცხული იყო მათთვის, ან მათი აზრით გამორიცხული იყო საერთოდ რაიმე პროცესების წარმართვა ციხეში მათი მეთვალყურეობის გარეშე და მათი კონტროლის გარეშე, რომ უბრალოდ ვერ დაუშვებდნენ ისეთ აზრს, როგორიც შეიძლება ყოფილიყო, ვთქვათ, ის რომ მათ ვიზნეს შეეძლო ციხეში შიგნით კარანტინის დაშლის გადაღება მაგალითად. ამიტომაც ჩვენ ეს გამოვიყენოთ და გადავიღეთ კარანტინის კადრები. ფარულავას როლი, რა თქმა უნდა, ანუ ყველა იმ ხალხის როლი უნდა იყოს აღნიშნული. საზოგადოებას დღეს ესმის მხოლოდ ერთი გვარი და ერთი გვარის გარშემო ტრიალებს, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ამაზე პრეტენზია და არასდროს არ გქონია. ერთადერთი უბრალოდ რასაც ვამბობთ, რომ ნუ დაუკარგავთ იმ ხალხს, არც შემთხვევით საუბრობ და არ მგონია სხვა გუნდის წევრმა ასევე თავის თავზე რამე საუბარი დაიწყოს, მაგრამ დავით აკოებიას, ბორის ფარულავას ნუ დაუკარგავთ იმ ღვაწლს და იმ წილს, რაც მათ გააკეთეს საქართველოსთვის და სერიოზული რისკის ფასად ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, სერიოზული რისკის ფასად გამოიტანეს ეს ესე ვთქვათ საბედისწერო კადრების სიხიდან. კი. არა, წინ არა, მსგავსი რამე არ ყოფილა. სიტუაცია იყო ასეთი. ჩვენ ფაქტურად 8 თვე, ჩვენ არა მე, 8 თვე და გუნდის წევრები ვფიქრობდით, თუ როგორ შეგვეძლო გამოგვეყენებინა ეს კადრები. აპრილში უკვე, რა თქმა უნდა, ამ საქმეში ჩაერთო ქალბატონი ირმა იმაშვილი და აპრილის ბოლოდან უკვე ბედუკაძეს ვუთხარით, რომ ჩვენ ვაპირებთ, ანუ დავგეგმოთ, ვიცით ზუსტი გეგმა გვაქვს, თქვა, თუ როგორ უნდა ვიმოქმედოთ, და ბედუკაძეს ვუთხარი, რომ ეს გასაკეთებელია. შენ ახლა მაისის თვის ბოლოს წერ განცხადებას და მიდიხარ, ფაქტურად ჩვენ ანუ უნდა გადაგიყვანოთ უცხოეთში, ეს უცხოეთი არ იქნება ის ქვეყანა, რომელსაც შენ აირჩევ, არამედ იქნება ქვეყანა, რომელსაც ჩვენ აირჩევთ, იმით რომ მიზნად ჰქონდა სასამართლო პროცესი სტრასბურგში. ეს იყო ჩვენი მიზანი. ან ბელგიაში ვთქვათ, ნუ რა მნიშვნელობა ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ დავგეგმეთ ეს პროცესი და განვახორციელეთ. შეცნობები იყო დაშვებული ხო გეუბნებით მის მხრიდან. ეს იყო დაკავშირება საქართველოსთან. არა, ამას მნიშვნელობა ვის უკავშირდებოდა? ჩვენ მოპირდადად აუგრძალე მას კავშირი საერთოდ საქართველოსთან, რომელიდან ის სერიოზულ საფრთხეს შეიცავდა დაკავშირება ბელგიიდან, ხო? მაგრამ ის უსაფრთხოების ზომებს ნაკლებად იცავდა. მაგრამ კიდევ ერთხელ გვიმეორებთ, რომ უშიშროება იმდენად იყო დარწმუნებული იმაში, რომ გამორიცხული იყო მათი აზრით, გამორიცხული იყო რამე პროცესების განვითარება საქართველოში მათი კონტროლის გარეშე, რომ გამოეპარათ ასეთი ელემენტარული რამ, რაც არის გადაღება ციხეში აი ამ სადისტური კადრების. Yeah.
Κι ბატონო. Ναι, არა მხოლოდ ვფიქრობ, მე პირდაპირ გეუბნები და გარწმუნებთ, რომ მე რაბიშო არაფერი არ იცოდა. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ მე ახლა დღეს აქ არ ვისხდები, არ ვიჯდებოდი და ინტერვიუს არ მივცემდი. ამას 100%-ით გეუბნებით. Რაც შეეხება ბედუკაძის კადრებს, ის რომ კადრები არსებობდა, იცოდა ყველა, მით რომ ეს კადრები არ კეთდებოდა ფარულად, ბედუკაძე ფარულად არ იღებდა. ბედუკაძე იღებდა ღიად, მათ ამ დეპენკეებს, ასე ვთქვათ, დაურიგეს ეს ვიდეოკამერები და დაავალეს გადაღება. თვითონ კასეტები მიდიოდა ზემოთ, ახლა ზუსტად სად მიდიოდა, ახალაიას კაბინეტში მიდიოდა თუ მერაბიშვილის კაბინეტში მიდიოდა, მაგას ვერ გეტყვით მე ზუსტად, მაგრამ მე ზუსტად შემიძლია გითხრათ, რომ მერაბიშვილმა ამის შესახებ არაფერი არ იცოდა. გარიგებაში რომ ყოფილიყო, თქვათ, პრემიერ-მინისტრთან, ხო, თქვენ, ანუ ბატონო ბიძინა ივანიშვილებული ხმართ? Ну, მაშინ დღეს ბუნებრივია, რომ მერაბიშვილი არ იქნებოდა ციხეში. გაცილებით უფრო მეტი ხალხია გარეთ, ვინც არის დასაკავებელი, თქვათ, მაგრამ მაინც დადიან გარეთ და გარიგებაში არავისთან არ არიან შესულები, მაგრამ მაინც გარეთ არიან, ამიტომ ივანიშვილი რომ ყოფილიყო გარიგებაში, თქვენ ალბათ ხვდებით, რომ დღეს ციხეში არ იქნებოდა. ამიტომ ვანო მერაბიშვილმა აი წარმოიდგინეთ, რომ მე მოვიდივარ თქვენთან და რაღაცას გთხოვთ. თქვენ ამას მისრულებთ მაგალითად. როგორ ფიქრობთ, თქვენ დაზუსტებით მეტყვით, იყო თუ არა მერაბიშვილი თქვათ ამ საქმეში ჩარეული? ვერ მეტყვით, ხო? იმიტომ რომ თქვენ არ იცით ჩემს უკან ვინ დგას. მაგრამ როდესაც თქვენ იცით, რომ ამას გებნობთ თქვენ და მე კი არ მოვიდივარ თქვენთან, არამედ თქვენ მოდიხართ ჩემთან. თქვენ გებნობთ სიტუაციას და თქვენ ამას ასრულებთ, მაშინ თქვენ ხომ იცით თქვენ ზურს უკან ვინ დგას? ხარ თუ არა თქვენ, თქვათ, გარიგებაში ვანო მერაბიშვილთან? ანუ თქვენს თქვენი პოზიციიდან შეგიძლია პირდაპირ თქვათ, იყო თუ არა მერაბიშვილი თქვათ ამ საქმეში. და ჩვენი პოზიცია მერაბიშვილთან დაკავშირებით ცნობილია. ჩვენ ვამბობთ, რომ უნდა დაიჭირონ, ჩვენ ჯერ კიდევ ოქტომბრიდან ვამბობთ, რომ მერაბიშვილი უნდა დააკავონ. თქვენ შეგიძლია ამოიღოთ ობიექტივიდან, თქვათ, ძველი ჩანაწერები და ნახოთ, რომ ყოველთვის ვამბობთ, რომ მერაბიშვილი აუცილებლად უნდა დააკავონ. ახალაია მერაბიშვილი, სააკაშვილი, ჩვენ სტრასბურგში უბრალოდ ბერგის სასამართლოში შევიტანეთ სარჩელი ამ ხალხის წინააღმდეგ. მაშინ, ამიტომ ჩვენთან გარიგებაში ის არ ყოფილა, ვინაიდან ოპერაცია ჩვენს მიერ არის დაგეგმილი. ეს უკვე იმას, ანუ იმაზე მეტყველებს, რომ ბუნებრივია ჩვენს ზურგს უკვე მერაბიშვილი ვერ იქნებოდა და ვერ დადგებოდა, და დღეს ის შედეგი, რომელიც დადგა, ასევე იმაზე მეტყველებს, რომ არც მერაბიშვილი იყო ისეთი, ასე ვთქვათ, სულელი, რომ ვერ გაეთვალა რა მოყვება ამ კადრების გასაჯაროვებას. ხომ დამეთანხმებით? არა, იმ კადრ რაც ხდებოდა ციხეში, მე დარწმუნებული ვარ, რომ იცოდა მერაბიშვილმა, მაგრამ ის რომ ეს კადრები ჩვენ მქონდა და ამ კადრების გასაჯაროვებას ვაპირებდით, ამის შესახებ მერაბიშვილმა არაფერი არ იცოდა. და რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობას, მათი მხრიდან განცხადებების გაკეთება არის ცოტა არ იყოს და სასაცილო. ნაციონალური, ჩვენ ყოველთვის ვამბობთ და ვამბობთ დღესაც, რომ ნაციონალური მოძრაობა ეს იყო ის კრიმინალური რეჟიმი, რომელიც 9 წლის განმავლობაში ტერორში ფაქტურად ამყოფა მთელი საქართველო. და დღეს საუბარი იმაზე, ვინ უნდა დააკავონ და ვინ არ უნდა დააკავონ, მათი მხრიდან არის ცოტა არ იყოს სასაცილო. მადლობა თქვენ.